წუთები ჩატარდა მსოფლიო ჩემპიონატის საქართველოს ფინალი მწვანე ინოვაციების და მეწარმეობის მიმართულებით Sage საქართველო. ჩემპიონატში მონაწილეობას იღებდა ფინალში 20 საუკეთესო გუნდი, ხოლო სამმა გუნდმა მიიღო გამარჯვებული გუნდების ტიტული. ორი საუკეთესო გუნდი გაემგზავრება ვიეტნამში მსოფლიო ჩემპიონატზე. ვულოცავ ყველა გუნდს და წარმატებებს ვუსურვებ სამომავლო განვითარების გზაზე. ინოვაციების და ტექნოლოგიების სააგენტომ მხარი დაუჭირა Sage-ის საქართველოს ჩემპიონატს. დღეს მთელი დღის განმავლობაში ვისმენდით ძალიან საინტერესო იდეებს სკოლის მოსწავლეებისგან. ჟიურის საკმაოდ გაუჭირდა გამარჯვებულის გამოვლენა, იმდენად დახვეწილი პრეზენტაციები ჰქონდათ, იდეები და გამარჯვებულ ორ გუნდს ვუსურვებ ღირსეულ მონაწილეობას მსოფლიო ჩემპიონატზე, რომელიც გაიმართება ვიეტნამში და გამოავლენს მსოფლიოში სამეწარმეო მიმართულებით ძლიერ გუნდებს. Retail ასოციაცია წელს პირველად გახდა Sage საქართველოს პარტნიორი, ასევე მეორე ადგილზე გასულ გუნდს გადასცა 1000 ლარიანი ვაუჩერი. ჩვენი ასოციაცია და მისი ყველა წევრი უკლებლივ მხარს უჭერს ახალგაზრდების განვითარების პროექტებს, ინოვაციურ გარემოსდაცვით პროექტებს, მწვანე იდეებს, მეწარმეობას და ასე შემდეგ. შესაბამისად, გვიხარია, რომ შესაძლებლობა მოგვეცა ესეთ პროექტში მიგვეღო მონაწილეობა და იმედია მომავალშიც კიდევ არაერთხელ ვიქნებით Sage საქართველოს აქტიური პარტნიორი და მხარდამჭერი. ძალიან მიხარია, რომ ჩემი გუნდი Foggy Baggy გახდა Sage Georgian National Cup 2026 წლის გამარჯვებული. რაღა თქმა უნდა, ჩვენ ამ გზამდე ძალიან დიდი ძალისხმევა და შრომა დაგვჭირდა. ჩვენ ვასპარეზობდით Sage-ის ორ სეზონზე, თუმცა ჩვენ უკვე აქ ვართ Sage-ის ფინალში. ჩვენ გვაკისრია უდიდესი პასუხისმგებლობა, რომ საქართველოს სახელით ვიასპარეზოთ Sage-ის 2026 წლის მსოფლიო ფინალზე. უდიდესი მადლობა მსურს გადავუხადო Sage-ს იმისთვის, რომ თითოეულ ახალგაზრდას გვაძლევს იმის მოტივაციას, რომ ჩვენი იდეები ყოველთვის დაფასებული იქნება და შენი შრომა თავის სათქმელს ყოველთვის იტყვის. მე გახლდით მენტორი გუნდის და მთელი დღის მანძილზე ვისმენდი ძალიან საინტერესო სამეწარმეო და ინოვაციური იდეებს და გულწრფელად უნდა გითხრათ, რომ აღფრთოვანდი ამ ახალგაზრდების იდეებით და პროექტებით და ვფიქრობ ძალიან აქტუალური და ძალიან საჭიროა ეს პროექტი ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ახალგაზრდებისთვის. წარმატებას ვუსურვებ ყველას და მადლობას ვუხდი ორგანიზატორებს ამ არაჩვეულებრივი ღონისძიებისთვის. მეორე წელია უკვე რაც Sage საქართველოს მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაში მონაწილეობთ და საქართველოს ფინალში ვართ. წელს სამი გუნდით მონაწილეობდით. შედგა ის ღონისძიება და ძალიან მიხარია და ვულოცავ გამარჯვებულ გუნდს, რომელიც ვიეტნამში წარადგენს საქართველოს. შარშან ჩვენ ვიყავით გამარჯვებულები. ძალიან დიდი გამოცდილება მივიღეთ როგორც შარშან, ასევე წელსაც. მნიშვნელოვანი არის ესეთი ღონისძიებების ჩატარება და მათში ახალგაზრდების ჩართულობა. ამისთვის ძალიან დიდი მადლობა ქალბატონ მარიკას და მთელ Sage-ის გუნდს, რადგან ჩვენ ყოველ წელს ვიზრდებით და კიდევ უფრო მაგარ პროექტებს და მაგარ პროდუქტებს წარმოვადგენთ საქართველოს სახელით.